მოგესალმებით DJ-ზე, მაია ასათიანი ბევრისათვის საყვარელი ტელეწამყვანია, ის ხშირად ჩანს ტელეეკრანებზე და წლების მანძილზე უამრავი გულშემატკივარი შეიძინა. მაია სტილი თუ ჩაცმულობა მუდმივად ინტერესის საგანია და კითხვები მისი პირადი ცხოვრების შესახებაც ხშირად ისმის. მიუხედავად იმისა, რომ თავად არაერთი ცნობილი სახის სიყვარულის ისტორია მოუსმენია, საკუთარზე ხმამაღლა საუბრისგან ტელეწამყვანი ამდრომდე თავს იკავებს, თუმცა სოციალურ ქსელში მის შესახებ ხშირად საუბრობს. პირველი ადამიანია, ვინც მითხრა, რომ ჩემთან ყოფნის გამო გაუმართლა, სხვებს არასდროს უთქვამთ იგივე, წერდა ის სოციალურ ქსელში. 11 ნოემბერს ბათუმში საქართველოს საფეხბურთო ნაკრებმა 2022 წლის მსოფლიო ჩემპიონატის შესარჩევი ეტაპის ბოლო შეხვედრა გამართა. საქართველოს შვედეთის შეხვედრა ქართველების გამარჯვებით დასრულდა და ამ სასიხარულო ამბავს სოციალურ ქსელში ბევრი ცნობილი სახე გამოეხმაურა, მათ შორის აღმოჩნდა მაია ასათიანიც. „როცა ფეხბურთელი გიყვარს,“ წერდა ის, „თუმცა რომელი ფეხბურთელია მისი რჩეული, ტელეწამყვანს არ დაუკონკრეტებია, ამ დრომდე მისი ფოტოები კვლავ დამალულია. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.